მოგესალმებით გოგატივიზე. ვინ არიან და რას საქმიანობენ მილიონერი პოლიტიკოსების ნაკლებად ცნობილი ცოლები? მაშასე მამუკა ხაზარაძის მეუღლე ირინა ხიდაშელი. პოლიტიკური კარიერისგან განსხვავებით მისი პირადი ცხოვრება მშვიდია. წლებია მისი მეუღლე მისივე თანაკლასელი ირინა ხიდაშელია. პალიტრა ვიდეოსათვის რამდენიმე წლის წინ მიცემულ ინტერვიუში ამბობდა, რომ მეუღლესთან კამათიც კი არასდროს მოსვლია. გიორგი გახარიას მეუღლე მარიკა ფანცულაია. გიორგი გახარიას მეუღლე 1993 წლის 10 აპრილს დაბადებული მარიკა ფანცულაია. წყვილს ერთი გოგონა ანა ჰყავს. მარიკა ფანცულაია პროფესიით ექიმ-ბაქტერიოლოგია და ავერსის ცენტრალურ ფილიალში მუშაობს. ავთანდილ ენოქიძის მეუღლე თამთა ღლონდი. ავთანდილ ენოქიძე 35 წლით უმცროს თამთა ღლონძეა დაქორწინებული. მათ ყავთ გოგონა სოფია ენოქიძე, რომელიც 2019 წელს საფრანგეთში დაიბადა, და გიორგი კეკელიძე, ავთანდილ ენოქიძის გერი. ავთანდილ ენოქიძეს რამდენიმე თვის წინ 67 წლის ასაკში ვაჟიც შეეძინა. კობა ნაყოფიას მეუღლე გვანცა ბიძგინაშვილი. პოლიტიკოს კობა ნაყოფიას მეორე მეუღლე საზოგადოებაში მასთან ერთად არასოდეს ჩნდება. წყვილის ქორწინება მედიისათვის ჯერ კიდევ წლების წინ სკანდალური აღმოჩნდა, რადგან მათ შორის 20-წლიანი ასაკობრივი სხვაობაა. მადლობა ყურადღებისათვის. გააზიარეთ ვიდეო და დაელოდეთ სიახლეებს გოგა TV-ზე.